Мария საქართველოში ორი კვირის წინ ჩამოვიდა. Дедастан, дастан, швилтан да залхтан ертед. Исини Николаевидан арян, калакидан, ромелсац русули джари интенсиурат бомбавс. Чамосулидан рамденими дгеши Мариам ертерт дарбаши фитнес инструктора дайцо мушаоба. Безусловно, та, что жизнь была до... Ისხავრება, რომელიც აქამდე გვქონდა, დაკარგულია. დაკარგულია საფუძველი ფეხქვეშ, დაკარგულია სტაბილურობა. Რამდენიმე წელი მუშაობ ჩვეულებრივად, იცი რა იქნება ხვალ, აწყობ ხუთი წლის გეგმებს, იცი რისკენი ლტვი. Ერთ დღესაც უბრალოდ აღარ შეგიძლია არაფრის დაგეგმვა. Ჯერჯერობით მე ვერ ვიტყვი, რომ ბევრი რამ მასწავლა ამ ომმა, მაგრამ ცალსახად სწავლობ, როგორ გადარჩე, როგორ მოახდინო რეაგირება მაქსიმალურად სწრაფად. Იმასაც ვფიქრობდი, თუ ეს ყველაფერი დიდხანს გაგრძელებს, ძლდება საკუთარი თავი რომ არ დაკარგო, არ გაგიჟდე. Ძალიან მინდოდა სამსახური. Украинаში ფიტნეს ინსტრუქტორი ვიყავი და როცა ჩამოვედი, ძალიან მინდოდა ჩემი საქმე მეკეთებინა. Მინდოდა სასარგებლო ყოფილიყავი. Ადგილობრივებმა მირჩიეს ეს ადგილი, მოვედი, გასაუბრება გავიარე და ამიყვანეს. Мариас 4 წლის შვილიც უკვე ჩაირიცხა საბავშვო ბაღში. Უკვე ვიპოვეთ ბაღიც, მადლობა ადგილობრივ ქართველ დედებს, ძალიან გრანდიოზულად შეგხვდნენ ბაღში. Პირველ დღეს როცა მივედით, ჩემს შვილს გვირგვინი აჩუქეს, რომელიც აღმზრდელმა გააკეთა. ბავშვები ეცნობოდნენ მას თავის ენაზე, ეს თავის ენაზე ეუბნებოდა და არ ვიცი რა სასწაულით, მაგრამ მათ ერთმანეთის ესმოდათ. ეხუტებოდნენ ერთმანეთს, ძალიან კარგად მიგვიღეს. Უკვე სიმღერებს მიმღერის ქართულად, რომლებსაც სიმღერის გაკვეთილებზე სწავლობს. Украинის დროშებს ხშირად ხვდები აქ, პირბადეები უკრაინის ფერებში. Ეს მხარდაჭერა ძალიან ბევრს ნიშნავს. Იგრძნობა, რომ ხალხი მზად არის შეგხვდეს, მზად არის დაგეხმაროს, რითიც შეუძლია. 24 თებერვლის შემდეგ მის მშობლიურ ქალაქში განვითარებულ მოვლენებს ცრემლების გარეშე ვერ იხსენებს. Თავიდან იყო დარტყმების სამხედრო ობიექტებზე, შემდეგ უკვე ეს ყველაფერი შეეხო ყველას, მშვიდობიან მოქალაქეებს, საცხოვრებელ სახლებს. Როცა ეს ყველაფერი ძალიან ახლოს მოვიდა, ხვდები, რომ ეს აბსოლუტური ლატარიაა. Შენ არ იცი, რა იქნება შემდეგ წუთს და მაშინ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ უნდა წამოსულიყავით. Ხვდები, რომ ყველაზე აუცილებელია, როცა ბავშვი გვერდში ყავს, ხელჩაკიდებული მიყავს. Პრინციპში ეს საკმარისია, არავითარი ჩემოდნები, არავითარი ნივთები. Ყველაზე ძვირფასები ყოველთვის ჩვენთან არიან, ეს მშობლიური ადამიანები არიან. Რაც წამოვიღეთ, ეს ძირითადად საბნები იყო, რადგან მზად ვიყავით გვეძინა სადგურებში, როგორც ეს პირველ დღეებში მოხდა. Არავინ ფიქრობს ამ დროს ლამაზ ფეხსაცმელზე. Ამბობს, რომ მისი მთავარი სურვილი ომის შემდეგ სახლში დაბრუნება და დანგრეული ქალაქის აღდგენაში მონაწილეობის მიღება. Ახლა ყველა იმაზე ფიქრობს, როგორ ავაშენებთ ისევ ყველაფერს, ქვას ქვაზე დავდებთ, ყველა მზად არის ნებისმიერი საქმისთვის, იმისთვის, რომ ქვეყანა თავიდან ავაშენოთ. Როგორც უკვე გითხარით, დაგეგმას ჩვენ უკვე გადავეჩვიეთ. Ძალიან მინდა მინიმუმ იმის გამო დაბრუნება, რომ ახლიდან ავაშენოთ, რომ იმაზე მაღალ დონეზე აღვადგინოთ ყველაფერი, ვიდრე აქამდე იყო. Რა თქმა უნდა, საკუთარი ქვეყნის ყოველი მცხოვრები ყოველთვის გულითა და სულით იქ არის. Რასაკვირველია, მინდა დაბრუნება. Არც კი ვიცი ეს როგორ მოხდება. Ალბათ აქაურობასაც შევეგუები და ეს იქნება ცხოვრება რამდენიმე ქვეყანაში. Ალბათ კავშირი მექნება აქაურობასთან, მაგრამ სახლი არის სახლი.